მოკლედ ეს არის ჩემი პირველი ვლოგი. ვლოგი ნიშნავს ვიდეო ბლოგს. ანუ ჩემი პირველი ვიდეო სილამაზის შესახებ. მე გადავწყვიტე რომ სახლიდანაც კი თქვენთვის ჩავწერო პატარ-პატარა რჩევები თუ ხრიკები. ეს იქნება ეკოს ხრიკების ერთ-ერთი დანართი. მთლიანად ეს ვლოგი შეეხება მხოლოდ და მხოლოდ მაკიაჟს, ასე რომ გოგონებო გაემზადეთ. დღეს პირველი ვიდეო მიეძღვნება თვალის მაკიაჟს, რაც არის ყველაზე მოდური და ყველაზე მოთხოვნადი ამ ბოლო დროს. მას აქვს სხვადასხვა სახელწოდებები, თუმცა ალბათ არც ერთი არ არის ქართული. ზოგი ეძახის ბოდიში გამონათქვამზის სტრელკებს, ზოგი ეძახის ლაინერს. სხვადასხვა ვიზაჟისტები იყენებენ სხვადასხვა სახის კოსმეტიკას. მაგალითად, ზოგიერთი იყენებს ფანქარს, ზოგიერთი იყენებს ეგრეთ წოდებულ სპეციალურ ლაინერს, რომელსაც აქვს ფუნჯი. თუმცა მე მინდა გირჩიოთ ყველაზე მდგრადი და ვიზაჟისტებში ყველაზე გამოყენებადი საშუალება, ეს არის წყალში გახსნილი ცოტაოდენი თვალის ჩრდილი, რომელიც აი ესეთი პატარა ფუნჯის საშუალებით შეგიძლიათ წაისვათ. ასევე დაგჭირდება კორექტორი თვალის. ისიც შეგიძლიათ წაისვათ ფუნჯით. მოდით ახლა გზადაგზა ვნახოთ თუ რა რაში გჭირდება. მაშასე დავიწყეთ პირველი ეტაპი. ჯერ გავზომოთ თუ რამ სიმაღლეზე გვინდა იყოს აწეული ჩვენი თვალის კუთხეები. წყალში დასვერებულ ფუნჯის წვერს ჩავაწობთ შავი თვალის ჩრდილში, შუა გულიდან წრილ ხაზს ვავლებთ თვალის კიდისკენ. ხოლო შემდეგ ნელ-ნელა ამ ხაზს ჩვენს ლაინერს, ასე ვთქვათ, ვასქელებთ. შუა თვალიდან თვალის კიდემდე, როდესაც გავავლებთ ხაზს, მე მთლიანად უნდა შევაფერადოთ ეს ადგილი და შეგვიძლია რომ გადმოვიტანოთ ჩვენი ფუნჯი უკვე თვალის დასაწყისში და ეხლა ის მეორე ნახევარი შევავსოთ ლაინერით, რომელიც ჯერ არ დაგვიხატავს. შემდეგ უკვე შეგვიძლია რომ ამ თეთრი კორექტორითა და ფუნჯის საშუალებით მოვახდინოთ კორექცია ჩვენს მიერ ჩატარებული სამუშაოს. თუ სადმე ოდნავი გადაცდენა გვაქვს, შეგვიძლია რომ თეთრი კონტურით ეს ყველაფერი დავფაროთ. აი ეს ზოგისთვის ალბათ ძალიან მარტივად, თუმცა ზოგისთვის ალბათ ძალიან რთულად დავიხატეთ თვალები, გავიკეთეთ ლაინერი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკის შედეგად აუცილებლად დაძლევთ სირთულეებს და ძალიან მალე გამოგივათ თქვენთვის სასურველი თვალის მაკიაჟის გაკეთება. წარმატებებს გისურვებთ და დაელოდეთ ჩემს ახალ ვიდეოებს.